მართლაც ქვეყანაში არსებული მდგომარეობა სახუმარო ნამდვილად არ არის. ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენ სამი რამ დავინახეთ აშკარად. დავინახეთ ის, რომ ბატონი ღარიბაშვილი, მოქმედი პრემიერ-მინისტრი, არის ბიძინა ივანიშვილის მარიონეტი. მას არ აწუხებს ხალხის პრობლემები. და ერთადერთი ის, რაც მას აწუხებს, ეს არის რა სიტყვის ზვიგენთან მოსაუბრე ბიძინა ღარიბაშვილი მასთან მორიგი სატელეფონო კონსულტაციისას. ყველაზე საინტერესო არის, როგორ უყურებს ამ ყველაფერს საპარლამენტო უმრავლესობა. საპარლამენტო უმრავლესობა ტაშს უკრავს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს, მაგრამ სინამდვილეში ის ტაშს მას არ უკრავს, ის საერთოდ პატიოს არ ცემს მას. ის ტაშს უკრავს ბიძინა ივანიშვილის მილიარდებს. რომ არა ეს მილიარდები, ვერცერთი თქვენთაგანი პარლამენტში ვერ მოხვდებოდით. პრობლემა, რომელიც გამოვლინდა ამ ორი დღის განმავლობაში, არის ნათელი. ეს პრობლემა არის ის, რომ ეხლა ორი წლის თავზე თითქმის პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა აღიარა, რომ ისინი ტყუილს დაპირდნენ საქართველოს მოქალაქეებს და ამომრჩევლებს. მათ აღიარეს, რომ პენსია 220 ლარი არ იქნება და ეს მათი დაპირება არ ყოფილა. მათ აღიარეს, რომ მათ ხალხს არ მისცეს დაპირება, რომ ბენზინი 1 ლარით გაიაფდებოდა. ისინი აღიარებენ, რომ უნაროები არიან გაზარდონ სამუშაო ადგილები. ისინი აღიარებენ, რომ უნაროები არიან ებრძოლონ გარღვეულ ბიუჯეტს. პირიქით, ისინი თვითონ არღვევენ ამ ბიუჯეტს. ისინი აღიარებენ, რომ ვალები კი არ უნდა შემცირდეს, არამედ მილიარდ 400.000 ვალი, 400 მილიონი ვალი ახალ ამ ხელისუფლებამ უნდა აიღოს. ეს ყველაფერი გასაგები არის თქვენი მხრიდან, მაგრამ გასაგები ეს ვერ იქნება საქართველოს მოქალაქეების და ამომრჩევლებისათვის. სამაგიეროდ პოლიციელებისთვის გასაგები არის, რომ თქვენ მათ თავზე დაასვით ქურდები და კრიმინალები. თქვენ აიძულებთ პოლიციელებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ხარჯზე იცავენ საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოებას, მათ აიძულებთ გააყალბონ დანაშაულის სტატისტიკა. მათ მიერ დაჭერილი ადამიანები ძარცვის ფაქტზე, ყაჩაღობის ფაქტზე, დაჭრის ფაქტზე, მკვლელობის მცდელობის ფაქტზე, მეორე დღეს თქვენი ძალისხმევით, სწორედაც რომ თქვენი ძალისხმევით, გარეთ აღმოჩნდებიან ხოლმე თავისუფლებაზე ყოველგვარი სანქციის გარეშე. თქვენ სამაგიეროდ ეუბნებით ქართულ ჯარს იმას, რომ პუტინი არ არის საქართველოს მტერი. თქვენ ქართული ჯარის გასაგონადაც კი ამ დარბაზში, რომელიც არის უმაღლესი პოლიტიკური ორგანო საქართველოში, მათ ვერ ეუბნებით, რომ რუსეთი არის საქართველოს მტერი. თქვენ ვერ აღიარებთ, რომ ის, რაც ხორციელდება უკრაინაში, არის რუსეთის სამხედრო აგრესია. თქვენ ვერ ეუბნებით ანწუხელიძის, გიორგი ანწუხელიძის დედას, რომ მისი შვილის მკვლელობაში დამნაშავეები უნდა დაისახლოს.